როგორ ბრძანდები? გაუმარჯოს კაცო გარდაათხე ჭირიმეში. ურა კუნთები გაქვს ბიჭო მაგარი ხარ. კარგია, კარგია. აქედანაც. როგორ ახართ აბა ვართ მზად რომ ვიდებატოთ. კაფიები. ტყვილი უნდა ვადინო. ვინ დაიწყებს? დავიწყებ გასასვლელი რა თქმა უნდა გასასვლელი ხარ, დაიწყეთ. აქტუალური თემით. კი ბატონო. ვიდეოები შემყურე, სახლში ვარ სულ და ზაფრული. ცოლთან მაშინაც ვერ წვები, მათსი ვარ თუა ჩართული. მერე. ამ კადრებს თქვენ არ ვრცელებდით? დიახ. რაც იღეთ ისიც გეყოფა. ვაჟიშვილი დაუმციკლო, მე ქუცნაშვილიც მეყოფა. შემდეგ. მარგველაშვილის გამოსვლა არ იყო სწორი წესიო. ღარიბი ქვეყნის პრეზიდენტს რად გაქვს მდიდრული სექსიო? ჯობს პრეზიდენტსა მიხედოთ, სიტყვით რომ შაგვაშინაო, ქვეყნის პირველ პირ ყოლია ნამდვილი სექს-მაშინაო. შენ რას იტყვი? შენა. ენის ტრიალი რომ გიყვარს, გამგებ გაიგებს გასაგებს. იმ 8 სანტიმეტრს რა უთხარ, შენ რომ ვაჟკაცად გასაღებს. მე რომ საუბრობ გაჩუმდი, ასია ჩემი წესიო. მიფრთხილდი თორემ მექნება შენთან მდიდრული სექსიო. ერთმანეთს დაერივენით, იშლებით ბითლებისასა. თოფაძე ჯონ ლენონია ხიდაშა მაკარტნისასა. თოფაძე თურქეთს აძაგებს, რუსეთს ადიდებს სვიანსო, ასე ნელ-ნელა გვამსგავსებს რუკაზე წულუკიანსო. შემდეგ. შენზე ამბობენ ნაცებმა, ბიუჯეტ შეისრუტესო. მელოტიც რანაირი გაქვს, ბოსფორის სრუტეს გიგავსო. შენ არ ხარ პრორუსული და თანაც არც პროამერიკელი, ისე პროზე კი იწყები და სასრულს შენით მიხვდები. კორექტულად, კორექტულად. ჩაცმაშიც კი მაგრები ხართ, პირიდან რჩება ღიაო. მოყმეს რომ ვეფხვი მაუკლავს კალაძე ჩაუცვიაო. ბიჭო! კარგი. კალაძეს აღარ შეეხო და ფეხსაცმლისა მისასა. თორემა შენცა ჩაგაცმევ ტანგასა ტიგროვისასა. მინდა რომ ხანჯალ დაგისვა, ეგაა ჩემი მიზანი. ისე გაგხიო შუაზე, ვერ შეკრავს ავთოც ქტნისანი. სიტყვებსაც კარგად აწვალებ. ქოცა არ გშვენის ლექსია. შენზე ვიდეოს ვინ დადებს, ხოლო ტვინში გაქვს სექსია. თქვენს ხელში ქვეყნის იმედი ჩვენგან ძალიან შორს მიდისო. ქათამიც აბორტს იკეთებს, არ სურს აქ გაზრდა შვილისო. განაგრძეთ, განაგრძეთ. მსგავსი ხარ დიკაპრიოსი. მივხვდი თვალ როცა მოჰკარი, მოიწი საჩუქარ მოგცე, აგერ მაქვს შენი ოსკარი. ეგ შენი კადნიერება აღარ მსურს რომ ავიტანო. ავანტიურული ტრიადის შე პლებეო რო პიტალო. დამაწყები ამას. შენ პაროდიას აკეთებ, ვაიმე ვანო! ვანო! კარგით, დაწყნარდით. თქვენი ჯერია. ბატონ ქითა. ქვეყნის შერცხვენა გეყოფა, შეწყვიტე ლაპარაკიო. არასწორ გზაზე რომ დგახარ, წაგიყვან სიტი პარკიო. შენ ჩემარე! შენ სიტი პარკი! რა არის?